დღეს მინდა ვისაუბრო ალბათ ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო კლავიატურასა და მაუსზე, რაც ამჟამად არის ბაზარზე. ეს არის Logitech-ის კლავიატურა და მაუსი, კონკრეტულად ეს არის Logitech POP Keys და ეს არის Logitech POP მაუსი. დღეს ვისაუბრებთ თუ რატომ არის ეს კლავიატურა და მაუსი საინტერესო და ვიდეოს ბოლოს საკუთარ თავს პატარა ჩელენჯსაც მოუწყობ და ნახავთ თუ 60 წამში რამდენი სიტყვის აკრეფა შევძლებ ამ კონკრეტული კლავიატურით. შეიძლება ძალიან ბევრმა იცით, მაგრამ მაინც გეტყვით, რომ Logitech-ი არის შვეიცარიული ბრენდი, რომელიც უკვე 40 წელზე მეტია, რაც პერიფერიას აწარმოებს. ეს კონკრეტული მოდელი POP Keys ძალიან განსხვავებული ვიზუალი აქვს ერთი შეხედვით და პირადად მე ბავშვის სათამაშოს მაგონებს, თუმცა ვიზუალმა არ უნდა მოგატყუოთ, რადგან ძალიან დიდი შესაძლებლობები აქვს. კონკრეტულად გეტყვით, რომ მექანიკური კლავიატურა არის, რომელსაც აქვს ავისფერი სვიჩები და ძალიან სასიამოვნო ხმა აქვს, რაც ძალიან დიდი პლუსია როგორც თამაშის დროს, ასევე სტანდარტული გამოყენებისას. უნდა ვახსენო, რომ თავარი მახასიათებელი ამ კლავიატურის ეს არის მარჯვენა მხარეს განთავსებული ემოჯი ღილაკები, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია რომ ერთი თითის დაჭერით ნებისმიერი ემოჯი გავაგზავნოთ, რომელიც ჩვენ მოგვინდება. ქვედა მხარეს არის ემოჯების მენიუს ღილაკი, რომლითაც იხსნება ემოჯების მენიუ და შეგვიძლია უფრო ფართო არჩევანიდან ავირჩიოთ რომელიმე ემოჯი და გავაგზავნოთ. რაღაც თქმა უნდა, დამატებითი ღილაკები მოყვება ყუთშივე, დამატებითად ღილაკი მოყვება და შეგვიძლია რომელიმე ღილაკი მოხსნათ და დავაგზავნოთ ახალი, რათა უფრო მრავალფეროვანი გახდეს ჩვენი კლავიატურა. სხვა შემთხვევაში ფერები ძალიან მომეწონა ამ კლავიატურის, იმიტომ რომ რაღაც განსხვავებული ვიზუალი აქვს და ეს მრგვალი ღილაკები თითქოს წინა საუკუნის საბეჭდი დანადგარის ვაიბს მიტოვებს მე პირადად და ბეჭდის დროსაც საკმაოდ სასიამოვნო გამოსაყენებელია. უნდა ვისაუბრო ელემენტზე, გეტყვით რომ ყუთში USB კაბელი არ მოყვება, შესაბამისად ვერ დატენით ამ კლავიატურას. მუშაობს ელემენტზე, რომელიც უკანა მხარეს არის განლაგებული და უკანა მხარეს გვაქვს ორი ელემენტი, რომელიც რაც არ უნდა საინტერესო იყოს და რაც არ უნდა საოც არის, 36 თვის ანუ 3 წლის განმავლობაში ამუშავებს ამ კლავიატურას, რაც მართლა ძალიან მაგარი შედეგი არის. თუ დაუშვა და 3 წელი გავიდა, ჩაულებულ ქეთვით ელემენტებს და კვლავ გააგრძელებს მუშაობას უპრობლემოდ ეს კლავიატურა. მაუსი არის Logitech POP მაუსი, როგორც უკვე ვახსენეთ და გეტყვით, რომ ძალიან საინტერესო ტექნოლოგიები აქვს ამ მაუსად. მაგალითად ის, რომ მაუსის ხმა საერთოდ არ იცის. მართალია ოპტიკური სვიჩები აქვს და უნდა ჰქონდეს ხმა, მაგრამ მასში ჩაშენებული ტექნოლოგია საშუალებას იძლევა, რომ მაუსს საერთოდ ხმა არ ჰქონდეს, ანუ ვაჭერ და ანუ ფიზიკურად ხმა არ ისმის. შეიძლება ბევრისათვის რთულად მისაჩვევი რამ იყოს, მაგრამ რაღაც დროის შემდეგ დარწმუნებულია, რომ მიჩვევადია ეს საკითხი. ელემენტზე უნდა ვისაუბრო, აქაც შეიძლება ბევრი კითხვა გაგიჩნდეს, თუ საიდან უნდა ჩაიდოს ელემენტი, იმიტომ რომ არაფერი გასახსნელი ამ მაუსს არ აქვს, მაგრამ ძალიან მარტივად ხდება ეს ყველაფერი. ზემოდან გვაქვს მაგნიტური თავსაფარი, რომელიც ესე ძალიან მარტივად ხდება და ნებისმიერ შემთხვევაში არანაირი არაფერია სწირდება, შეუძლებელი ოდნავ ძალა და იხსნება და აქვს განლაგებული ერთსალი ელემენტი, რომელიც 2 წლის განმავლობაში ამუშავებს ამ მაუსს და ძალიან მაგარი შედეგია ესეც. სკროლზე უნდა ვისაუბრო, აუცილებლად სკროლი, რა თქმა უნდა, დამკეტი აქვს სკროლს. ეს ზოგადად Logitech-ის ერთ-ერთი ფიცება არის, როდესაც სკროლს ვატრიალებ, რაღაც დროის შემდეგ კლავ აგრძელებს, მაგრამ როდესაც დავაჭერთ აი ამ ღილაკს, სკროლი ჩაიკეტება და სტანდარტული მაუსის სკროლივით შეგვიძლია მისი გამოყენება. კლავიატურაზე ფეისის მარცხენა მხარეს ვხედავთ Alt და ასევე გვერდითა მხარეს უწერია Command ღილაკი. ეს კი რა თქმა უნდა იმას ნიშნავს, რომ როგორც Windows-ი, ასევე Mac-ზეც არის ეს კლავიატურა თავსება და არ ამხოლოდ ამ ორ მოწყობილობაზე თითქმის ნებისმიერ სისტემაზე შეგიძლიათ როგორც კლავიატურის ასევე მაუსის მიერთება, იმიტომ რომ Bluetooth-ით ხორციელდება მათი მიერთება და ნუ Bluetooth-ი 21 საუკუნეში თითქმის ნებისმიერ მოწყობილობას აქვს. თუ დაუშვათ Bluetooth-ით არ გვინდა დაკავშირება, wireless-ი არის, ყუთში მოყვება პატარა USB მიმღები, რომლის მეშვეობითაც შეგიძლიათ დავაკავშიროთ სხვადასხვა სისტემებს. ვინაიდან კლავიატურას და მაუსის არის POP სერია, სხვადასხვა ფერებში არის როგორც კლავიატურა ასევე მაუსი, ალტაში ხელმისაწვდომია ორი სხვადასხვა ფერი, რაც შეეხება მაუსს, სამი სხვადასხვა ფერის არჩევა შეგიძლიათ მაუსებში. ახლა კი კულმინაციური მომენტი, ვაპირებ რომ შევიდეო, ნახო თუ რამდენი სიტყვის აკრეფა შევძლებ 60 წამში ამ კლავიატურით და ასევე მიმოვიხილავთ Logitech-ის პროგრამას, რომელსაც კლავიატურის და მაუსის კონტროლი შეგვიძლია. როგორც კლავიატურის ასევე მაუსის ჩათვლა ძალიან მარტივია, ერთი სლაიდი აქვს აქ პატარა, რომლის მეშვეობითაც ისწრება. რაც შეეხება ამ ღილაკს, სხვადასხვა მოწყობილობებთან ერთდროულად შეგვიძლია მისი დაკავშირება და შეგვიძლია ამ ღილაკით გადავთვალოთ თუ რომელ მოწყობილობას გააკონტროლებს მაუსი. იგივე სტილის ჩათვლის ღილაკი გვაქვს კლავიატურაზეც, რომელიც კლავიატურის მარჯვენა მხარეს არის განთავსებული. ეხლა ვნახოთ აპლიკაცია Logitech-ის, რომლიდან საკმაოდ ბევრი რაღაცის კონტროლი არის შესაძლებელი, როგორც კლავიატურაზე, ასევე მაუსზე. აქ სეტინგებში შეგვიძლია რაღაცეების შეცვლა, აქ გვაქვს ასევე easy switch-ი, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია სხვა სისტემაზე დავაწყებინოთ კლავიატურას მუშაობა და თითქმის იგივე შესაძლებლობები გვაქვს მაუსის შემთხვევაშიც. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან სტანდარტული საოფისე მაუსი გვაქვს,
4000 DPI აქვს, იჩქარიათ სრულიად საკმარისია მსგავსი მაუსისათვის. ცხოვრებაში არაზოს არ გამომიყენებია მრგვალი ღილაკები და ვნახოთ მართლა მაინტერესებს თუ რამდენი სიტყვის აკრეფა შეძლებს 60 წამში ჩვენი POP Keys კლავიატურით. 60 წამი მაქვს და დავიწყოთ წერა და ვნახოთ რამდენი სიტყვის აკრეფა შეძლებს. ორმოცდა ხუთი სიტყვა დაწერა შევძელი წუთში და ეკურესი იყო 98%-ზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან დაბალია იმის შანსი, როდესაც ამ კლავიატურაზე წერეს სხვა ღილაკზე მოგიხდეთ ხელი. ვინაიდან ვისაუბრე მაუსის სკროლზე, ახლა დავტესტოთ თუ რას გულისხმობდი, როდესაც საუბრობდი, რომ ძალიან კარგია Logitech-ის მაუსის სკროლები. როდესაც თიც ჩამოვუხოთ სკროლს, პიქსელები არის ძალიან დიდი, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან სწრაფად არის შესაძლებელი, რომ ჩამოვსკროლოთ Logitech-ის მაუსის მეშვეობით. როგორც ხედავთ, 45000 პიქსელზე არის, 47000 დაწერა მაქსიმალურად, მართლა ძალიან კარგი შედეგია. გარდა ამისა, თუ დავუშვათ მსგავსი სკროლი არ გვინდა ამ ღილაკის დაჭერის შემთხვევაში, სკროლი დაილოკება და უფრო დაბალ პიქსელებზე იმუშავებს სკროლი. მარჯვნ განლაგებული ემოჯის ღილაკებით შეგვიძლია, რომ ძალიან მარტივად გამოვიტანოთ ნებისმიერი ემოჯი, რომელიც ჩვენ მოგვინდება და თუ დავუშვათ და რომელიმე ემოჯი არ არის კლავიატურაზე განთავსებული, სულ ქვედა ღილაკით იქნება ემოჯების მენიუ, სადაც უფრო დიდი არჩევანი გვაქვს ემოჯის ამორჩევის. მაუსეც იგივე ხდება, ზუსტად აი ეს ღილაკი, რომელსაც სკროლი ილოქება, ამას დავაჭერთ, რომელიც ემოჯების მენიუს გამოიტანს დესკტოპზე. თუ დაუშვათ და გვინდა ემოჯის ღილაკის შეცვლა, ეს ყველაფერი ძალიან მარტივად ხდება. მოვხდეთ ნებისმიერ ღილაკს და დავაყენებთ სხვა ემოჯის, რათა სხვა ემოჯი დავწეროთ ჩვენი ნებასურის მიხედვით. საბოლოოდ შემიძლია თქვა, რომ ძალიან ვისიამოვნე მე როგორც კლავიატურის, ასევე მაუსის გამოყენების დროსაც და პრინციპში არცაა გასაკვირი, რადგან კლავიატურაზე მექანიკური ყავისფერი სვიჩები გვაქვს და მაუსზე, რა თქმა უნდა, ოპტიკური სვიჩები გვაქვს, მაგრამ ოპტიკური სვიჩების მიუხედავად ძალიან ჩუმია და საოფისე გამოყენებისათვის ფიქრობ, რომ იდეალური არის. ელემენტმა გამოუცა ასევე, ვინაიდან ელემენტი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ძლებს, 3 წლამდე გვაქვს კლავიატურაზე და 2 წლამდე მაუსზე, მართლა ძალიან მაგარი შედეგია. თუ დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებთ, როგორც ამ კლავიატურის ასევე მაუსის, შეგიძლიათ რომ ტრადიციულად ვიდეოს ქვეშ მიმითებულ მოსაწიოთ, არ დაგოვიწყოთ ჩვენი ახლის გამოწერა, მე კი მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით.